გამარჯობა. გიფიქრია იმაზე, როგორ იწერება ლექსი. იქნებ თავადაც წერ ლექსებს და ამაზე პასუხიც გაქვს. იმაზე თუ დაფიქრებულ ხარ, როგორი ადამიანები არიან პოეტები. იქნებ შენთან სტუმრად ყოფილა სკოლაში რომელიმე პოეტი და უფრო ახლოსაც იცნობ. დღეს ერთი ქართველი პოეტი უნდა გაგაცნო, შესაძლოა შენ მას უკვე იცნობ, სკოლის სახელმძღვანელოშიც წაგიკითხავს მისი ესა თუ ის ლექსი. დღეს უნდა ვისაუბროთ ბესიკ ხარანაულის შესახებ, რომელიც 81 წლისაა. ახლა მოусმინე მის ხმას და ნახე, რას ფიქრობს ჩვენი პოეტი. დღე მალე გადის, ჩემს აცხმელს კი არ უჩანს ბოლო. პოეტმა უნდა დატოვოს სული და არა მემკვიდრე, უნდა იცხოვროს ცოდვებზე დიდხანს. ქართული ენისა და ლიტერატურის გაკვეთილებზე ჩვენ კითხულობთ ლექსებს, ვფიქრობთ და ბევრი შეკითხვა ჩნდება, ბუნებრივია. შენ ასეთ შეკითხვას თუ დაუსვამდი საკუთარ თავს, ძალიან საინტერესოა, როგორ უპასუხებდი. რატომ ვკითხულობ ლექსს და კიდევ როგორ? ჩემი პასუხი ამ შეკითხვაზე ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე იყო განსხვავებული, მაგრამ თუ დღეს მე ამაზე დავფიქრდები, ჩემი პასუხი ასეთი იქნება. ლექსებს ვკითხულობ იმისთვის, რომ მივიღო სიამოვნება. ლექსებს კიდევ იმისთვის ვკითხულობ, რომ გავიცნო პოეტების შეხედულებები, რას ფიქრობენ ისინი და ეს არის ერთგვარი მოგზაურობა პოეტურ სტრიქონებში. მგონია, რომ ბესიკ ხარანაული არის პოეტი, რომელიც აკვირდება ცხოვრებას და ამ დაკვირვების შედეგებს თითქოს ჩვენ მკითხველებს გვიზიარებს. მაგალითად, მე შემიძლია გიამბო ჩემი და ამ პოეტური კრებულის შესახებ, ეს გახლავს ბესიკ ხარანაულის ლექსების კრებული და როგორ ვკითხულობ და რატომ ეს გითხრა. ეს არის ჩემთვის სამაგიდო წიგნი. სამაგიდო წიგნი რას ნიშნავს? ისეთი კრებული, ფურცლები, რომლებსაც ძალიან ხშირად მივმართავთ, ვკითხულობთ, ვათვალიერებთ და სხვადასხვა შედეგიც მოაქვს ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში თითქოს. მაგალითად, მე როგორ ვკითხულობ ამ კრებულს, რადგანაც გითხარი, რომ ის ჩემი სამაგიდო წიგნია. ხანდახან უბრალოდ გადავფურცლავ და რომელ გვერდზეც გადავშლი წიგნს, რომელ ლექსსაც შევხვდები, იმ ლექსს ვკითხულობ. მაგრამ არანაკლებ საინტერესოა ძიება სარჩევში. სარჩევს თვალს ჩავაყოლებ, ლექსების სათაურებს დავაკვირდები, ჯერ იმაზე ვიწყებ ფიქრს, რატომ დაარქვა ასე ლექსს პოეტმა და შემდეგ მიჩნდება ერთგვარი მოლოდინი, რა შეიძლება ეწეროს და როდესაც ვკითხულობ, კიდევ უფრო სხვადასხვანაირი ფიქრები ჩნდება ჩემს გონებაში. მაგრამ ლექსის კითხვის დროს არ არის საკმარისი მხოლოდ სათაური, სიტყვის დანახვა ან სიტყვის მოსმენა. ძალიან მნიშვნელოვანია წარმოვიდგინოთ. მაგალითად, დაფაზე ხედავ ჩემი პატარა მოგზაურობის შედეგს, მე ეს ლექსების კრებული გადავფურცლე, რამდენიმე სათაური შევარჩიე და ახლა შენ წინაშეა. შინ, დედა, გზა, დილის 9 საათი, ლექსები, პეპლები, ეს გაზაფხული და მე უშენოდ ვერ ვიქნები. მე და ჩემს მოსწავლეებს ეს გზა ლექსების კითხვის გვიზიდავს, ხანდახან დაფაზე დავუწერ ხოლმე სათაურებს და მათ შეუძლიათ აირჩიონ რომელიმე ლექსი და წაიკითხონ, ან კიდევ ხანდახან არჩევნებსაც მოვაწყობთ ხოლმე და ხმათა უმრავლესობით რომელი ლექსიც გაიმარჯვებს, იმ ლექსს კითხულობს კლასის თითოეული წევრი. ახლა ჩვენ არა გვაქვს იმის საშუალება, რომ
მე მოვისმინო, გავიგო შენ რომელი ლექსის წაკითხვას მოისურვებდი ამ წუთებში. თუმცა ვიდრე იმ ლექსის სათაურს გეტყოდე და იმ პოეტური ტექსტის განხილვას დავიწყებდეთ, გაგიზიარებ ჩემთვის ერთ ძალიან სასიხარულო ამბავს. დღევანდელი გაკვეთილის დაგეგმა, როდესაც დავიწყე, დახმარება ვთხოვე ჩემს მოსწავლეებს. და აქვე ამ შემთხვევით ვისარგებლებ და დიდ მადლობას გადავუხდი თითოეულ მოსწავლეს, რადგან მათ გარეშე მე მართლაც ვერ შევძლებდი მასწავლებლობას. ჩემს მოსწავლეს გადავუგზავნე ლექსების სათაურები და ვთხოვე, რომ თითოეული დაეხატა ისე, როგორც ის ხედავდა, როგორც წარმოიდგენდა. და შენ ახლა ეკრანზე ხედავ ლექსის 8-ვე სათაურის ილუსტრაციას, როგორ დაინახა თითოეული მე-7 კლასელმა მოსწავლემ. ამით რის თქმას, რის ჩვენებას ვცდილობ, ვიდრე ლექსის კითხვას დაიწყებ, კარგი იქნება თუ შენ წარმოიდგენ, გონებაში დახატავ, ივარაუდებ, რაზე შეიძლება იყოს ეს ლექსი და შემდეგ დაიწყებ კითხვას და ამით თითქოს სულ სხვა ახალი სამყარო გადაიშლება შენ თვალწინ. ახლა კი ავირჩიოთ ის ლექსი, რომელიც დღეს უნდა განვიხილოთ, მასზე ვიფიქროთ და ეს არის ბესიკ ხარანაულის ლექსები. ფაქტობრივად ისე გამოვიდა, რომ მე ავირჩიე, მაგრამ მგონია, რომ დღევანდელ გაკვეთილს შეესაბამება, რადგანაც ჩვენ საუბრობთ პოეზიაზე, რატომ უნდა ვიკითხოთ ლექსები, როგორ და ლექსის კითხვას რა მოაქვს ადამიანისთვის. ყურადღებით მოისმინე, ეს ლექსი მე-7 კლასის ქართული ენისა და ლიტერატურის სახელმძღვანელოშიც არის, თუმცა შეგიძლია სხვადასხვა გზით მისი წაკითხვა. ლექსები გულის მარაოა, რომლითაც ცეცხლს ვინელებთ და დარდებს გადვიყრით. მათ გამოჩენას თან მოხვება მკრთალი ნიავი და ჩვენს დახუთულ სულს ფურცლებად შეაშრიალებს. მაგრამ ცეცხლს რამე გაგვინელებს, როცა ზურგს უკან ცხელი სუნთქვა გვესმის ცხოვრების. რა შეუძლიათ ლექსებს? მათი სუსტი ფრთების იმედით მივაღწევთ განა გაღმანაპირს, რომ იმედით შემოვსხდეთ ტოტზე და განსაცდელს გამოვუხედოთ. სულის შებერვით, ჭრილობაზე ნაზი ამბორით, რას გვიშველიან ტკივილისგან, როდესაც ვკივით. რა შეუძლიათ ლექსებს? აბა, ხანჯლებად ვინ ჩაბღუჯა ისინი ხელში და ან ფარად ვინ მოიხმარა. დააკვირდი სალექსო ფორმას. შენთვის ცნობილია, რომ პოეზია არ არის მხოლოდ გარითმული ლექსი, გარითმული სტრიქონები. შესაძლოა ლექსი ურითმოც იყოს. დააკვირდი სტრიქონების მარცვლობრივ შემადგენლობას. ყურადღება მიაქცია პირველ სტრიქონში არის 9 მარცვალი, მეორე სტრიქონში 8, მესამე სტრიქონში კი 5 მარცვალი. თუ შენ დრო გექნება დააკვირდი თითოეული სტრიქონის მარცვლობრივ შემადგენლობას, მაგრამ აი ეს მაგალითიც კი საკმარისია იმისთვის, რომ მიხვდე, ეს არის ურითმო ლექსი, სტრიქონები მარცვლების მიხედვით ერთმანეთისგან განსხვავებულია და სწორედ ასეთ ლექსს ეწოდება თავისუფალი ლექსი, ანუ ვერლიბრი. ვერლიბრი ფრანგულად ვერსლიბრე თავისუფალი ლექსი, ურითმო ლექსი. ვერლიბრის სტრიქონებში მარცვალთა რაოდენობა არათანაბარია. თავისუფალია ტაეპების შეწყობა და სტროფული კომპოზიცია, მაგრამ აუცილებელია ტაეპთა სალექსო სტრიქონებად განლაგება და რიტმულ ინტონაციური შეწყობა. ესე იგი, ეს რას ნიშნავს, რომ ვერლიბრში გვაქვს სტროფები, სტრიქონები, ლექსს აქვს თავისი მუსიკა, რიტმი, ინტონაცია, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, რომ სტრიქონები მარცვალთა რაოდენობის მიხედვით განსხვავებულია. აქვე გაგახსენებ კიდევ ერთ ურითმო ლექსს, ჩვენ ვისაუბრეთ თავისუფალ ლექსზე, მაგრამ არსებობს კიდევ თეთრი ლექსი და ეს ორი ფორმა არის ერთმანეთისგან განსხვავებული. თუ ვერლიბრი
სტრიქონების მიხედვით, უпростоრად ვერლიბრის მეტრული წყობა არის განსხვავებული, თეთრი ლექსის სტრიქონებში არის თანაბარი მარცვლები, მარცვლების თანაბარი რაოდენობა. ამიტომაც კარგი იქნება, რომ ეს გახსოვდეს და თეთრი ლექსი და თავისუფალი ლექსი ეს ტერმინები ერთმანეთისაგან განასხვავო. ახლა დავაკვირდეთ პოეტის ენას, ენობრივ გამომსახველობით საშუალებებსა და ტროპებს. მაგალითად, პირველივე სტრიქონში ვხვდებით რას ლექსები გულისმარაოა, რომლითაც ცეცხლს ვინელებთ და დარდებს გადვიყრით. აი ეს არის ტროპის სახე, მეტაფორა და რა საინტერესოა. ლექსი თითქოს გავს მარაოს. აი რისთვის ვიყენებთ ხოლმე მარაოს? იმისნით, რომ სიცხისგან დავიცვათ თავი, ვისუნთქოთ და რა საინტერესო მიგნებაა, რომ ლექსს აქვს მარაოს, ლექსი ისე როგორც მარაო, ჩვენ გვინელებს ცეცხლს. ეს ცეცხლის განელებაც მეტაფორაა და მიანიშნებს იმას, რომ დარდებისგან გათავისუფლებაში, სევდის მოშორებაში გვეხმარება ლექსი, მაგრამ ცხადია გაგიჩნდება კითხვა როგორ? გიფიქრია ამაზე? მაგალითად, მე როგორ გადამიყრის ხოლმე გულიდან დარდს ლექსი. ერთხელ ძალიან საპასუხისმგებლო საქმე მქონდა და ძალიან ვღელავდი. და იმ დღისთვის მოსწავლეებს ვთხოვე, რახან ბესიკ ხარანაულზე ვსაუბრობთ, ამ მაგალითს მოვიყვან, წაეკითხათ მისი ლექსები და აერჩიათ ერთ-ერთი, რომელიც მათ შინაგან სამყაროსთან ახლოს მივიდოდა, მათ ემოციებს გადმოსცემდა. და მე თავადაც ვაკეთებდი ამას და შემხვდა ასეთი სტრიქონები. მშვიდად იარე ჩემ ლურჯთვალება მოთმინება და ეს იყო ჩემთვის იმ დღის მთავარი სათქმელი, რომ მე მჭირდებოდა სიმშვიდე, მჭირდებოდა მოთმინება და აი ასე მეხმარება ხოლმე პოეზია და არა მარტო ამგვარად, რომ სევდისგან თუ დარდისგან გავთავისუფლდე. ამ ლექსში ძალიან საინტერესო ეპითეტებსაც შეხვდები, მაგალითად დახუთული სული. ჩვენს დახუთულ სულს ფურცლებად შეაშრიალებს. ხომ გვეხუთება ხოლმე ხანდახან სული. და რა ბედნიერება თუ შევძლებთ იმას, რომ ლექსი ჩვენი დახუთული სულის სწამლად იქცეს, აი რაღაცნაირად სუნთქვის საშუალება მოგცეს. კიდევ ნახეთ, ცხელი სუნთქვა გესმის ცხოვრების. ესეც კი ეპითეტია, აი როგორია ცხოვრების ცხელი სუნთქვა. ალბათ ყოველდღიური ქაოსი, ბევრ ამას რომ ვერ ვასწრებთ, რაღაც გვაწუხებს, მაგრამ მე პოულობთ გამოსავალს, რომ ეს წუხილიც გავუშვათ ჩვენი ცხოვრებიდან. ახლა შემოგთავაზებ ერთ მეთოდს და ეს იქნება შენი საშინაო დავალებაც, ამაშიც კი ჩემი მოსწავლეები დამეხმარნენ. შენ ახლა ეკრანზე დაინახავ შეკითხვებს და თითოეულს უნდა უპასუხო, თუ ბუნებრივი ამის სურვილი გაგიჩნდება და ამ შეკითხვებზე პასუხი დაგეხმარება, რომ ლექს უფრო კარგად ჩახედო, უფრო ახლოს მოვიდეს შენთან. შეკითხვები ასეთია. როდესაც ამ ლექს წაიკითხავ ან მოისმენ, რა ემოცია გაგიჩინა ლექსის წაკითხვამ, მოსმენამ? ამოწერე შენთვის მნიშვნელოვანი 4 სიტყვა ლექსიდან. რა ფერია შენთვის ეს ლექსი? სიტყვა, ფრაზა, რომელმაც რაღაც გაგახსენა. ლექსის რომელ სტრიქონს დახატავდი? თუ გსურს დახატე. და ბოლოს, რომელი სიმღერა, კომპოზიცია გაგახსენდა მაშინ, ან გაისმა შენს გონებაში, როცა ამ ლექსს კითხულობდი, უსმენდი. მე ვიდრე შენი ტელეგაკვეთილის ჩასაწერად მოვიდოდი, ეს შეკითხვები დავუსვით ჩემს მოსწავლეებს და მაგალითად ერთ-ერთმა მითხრა, რომ როდესაც ეს ლექსი წაიკითხა, სიამოვნების განცდა დაეუფლა. მეორე მითხრა, რომ დასევდიან და მესამემ თქვა, რომ თავი ბუნებაში წარმოიდგინა, როდესაც ამ ლექსს კითხულობდა. მაგალითად ერთ-ერთი მოსწავლისთვის მნიშვნელოვანი სიტყვები აღმოჩნდა ცხოვრების, მივაღწევთ სულის, ტკივილისგან. აი შენთვის რომელი სიტყვები აღმოჩნდება მნიშვნელოვანი, საკვანძო, თითქოს რომ უფრო მეტს გეტყვის ამ ლექსიდან. ერთ-ერთი მოსწავლისთვის ეს ლექსი აღმოჩნდა
სისხლივით წითელი. მეორე მითხრა, რომ ნაცრისფერია ეს ლექსი მისთვის. მესამე თქვა, რომ ცისფერია, აი რა საინტერესოა და უცნაურიც. ხოლო ერთ-ერთმა ბავშვმა თქვა, რომ სიტყვა ტოტმა ლექსში გახსენა ნუში და იასამანი. მეორემ კი მითხრა, რომ ფრთებზე თავისუფლება გახსენდა. მაგალითად, მეც გეტყვი, აი ამ ფრაზაზე რას გვიშველიან ტკივილისგან, როდესაც ვკივით. რატომღაც მე გამახსენდა ნორვეგიელი მხატვრის ედვარდ მუნკის ცნობილი ნახატი კივილი. ბავშვებმა არ ვიცი რატომ დაემთხვა, მაგრამ ვისაც კი ვკითხე, ყველა მითხრა, რომ პირველი სტრიქონის დახატვა მოუნდებოდა. რა უცნაურია რა? და რაც შეეხება ბოლოს შეკითხვას, იყო ძალიან საინტერესო ამ შეკითხვებზე პასუხების მიღება, შემდეგ მე თითოეულ მუსიკას, სიმღერას ვუსმენდი. ერთ-ერთმა გოგონამ მეშვიდე კლასელმა მითხრა, რომ ამ ლექსის წაკითხვის დროს მის ყურში ჩაისმა გია ყანჩელის ყვითელი ფოთლების მელოდია. მეორე მოსწავლემ კი მითხრა, რომ ლუი არმსტრონგის აი ეს სიმღერა გაიგონა, როდესაც ბესიკ ხარანაულის ლექსებს კითხულობდა. მესამემ კი გაიხსენა ცნობილი ოსკაროსანი ფილმი ლა ლა ლენდი და მისი მუსიკა. აი ეს პასუხებიც კი რაში გვარწმუნებს, რამდენად ინდივიდუალურია და მრავალფეროვანია თითოეული ადამიანის სამყარო. შენი მეგობრების ყველა სამყარო განსხვავებულია და ისე მაინტერესებს შენ რომელ მუსიკას გაიგონებ. მე არ ვიცი აქამდე გიფიქრია თუ არა პოეზიაზე ამგვარად, მაგრამ გირჩევ რომ იფიქრო, იმიტომ რომ პოეზია არ არის მხოლოდ სიტყვა, ლექსი არ არის მხოლოდ სიტყვა. ლექსი მუსიკაცაა, ემოციაც, ის ემოცია, რომელიც ჩვენს ცხოვრებას უფრო მრავალფეროვანს ხდის. ბოლოს კიდევ ერთ გზას გაგიზიარებ ლექსის კითხვისას, ესეც არის ჩემი ერთი მოსწავლის გამოცდილება, რომელიც როცა იწყებს ლექსის კითხვას, შესწავლას, სიტყვებზე დაკვირვებას, იწყებს მაშინვე ხატვას. მას ძალიან უყვარს ხატვა და ლექსის სტრიქონების სიტყვები მის გონებაში რაღაცნაირად იხატება და ისე სასიამოვნო ამ პროცესზე დაკვირვება, როგორ გადმოდის ეს ემოცია ფურცელზე. აი მაგალითად ახლა ხედავ, დააკვირდი თუნდაც ლექსის პირველივე სტრიქონს და ჩემი მოსწავლის ნამუშევარს. ლექსები გულის მარაოა, რომლითაც ცეცხლს ვინელებთ. აი როგორ დახატა მან. იქნებ შენც ცადო თუ რა თქმა უნდა ეს დაგაინტერესებს. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი დასრულდა დროებით.